Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეო ვაშინგტონში დაძაბული კვირის შემდეგ თბილისს სტუმრობდა. თბილისში მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ შეერთებული შტატები მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ვითარება დაძაბული იყო ასევე საქართველოშიც, სადაც ოპოზიციამ პომპეოს ვიზიტის კვალდაკვალ საპროტესტო აქცია გამართა. Სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლებმა საერთაშორისო პრესისთვის გამართულ ბრიფინგზე ასევე თქვეს, რომ ისინი არ ემხრობიან ოპოზიციის გადაწყვეტილებას მოახდინოს პარლამენტის ბოიკოტი. ვაშინგტონში პომპეოს გზავნილ საფასებენ და აცხადებენ, რომ მათთვის სასურველია იხილონ ოპოზიცია პარლამენტში. Ფიქრობ, არჩევნებზე გარკვეულ პრობლემებს ადგილი ჰქონდა. Რამდენად მძიმე იყო ეს პრობლემები, სადავო საკითხია. Ფიქრობ, ზოგადად ის, რომ ოპოზიცია ბოიკოტს მიმართავს, არ არის სასარგებლო პროცესი. Იქნება ეს არჩევნების თუ გამარჯვების ბოიკოტი. Თუმცა ირონიულია ის, რომ პომპეო ქართველებს ეუბნება, როგორ და რანაირად უნდა გადაწყვიტონ თავიდანთი პრობლემები, მაშინ როცა ის აქტიურად უთხრის ძირს მსგავს პროცესს შეერთებულ შტატებში. Იმედი მაქვს, რომ საქართველოში პერსონალიებზე დაფუძნებული პოლიტიკა დასრულდება და გადავალთ იმ ეტაპზე, სადაც პოლიტიკურ დღისწესრიგს ეკნება მნიშვნელობა. Იმედი მაქვს, ამ ჩიხის მიღმაც დაინახავენ პოლიტიკური ძალები რეალობას და წავლენ მომავლისკენ, სადაც ოპოზიცია მოახერხებს პლატფორმის გარშემო გაერთიანდეს პიროვნებების ნაცვლად. ყველა მხარეს ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა მომავალი თაობის პოლიტიკოსები არიან და მე პირადად იმედი მაქვს, რომ მალე გვექნება შესაძლებლობა მათ მოუსმინოთ, დავიღალ ერთი და იგივე ხალხის მოსმენით ბოლო 20 წლის მანძილზე. სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები თბილისში გამართულ ბრიფინგზე ასევე საუბრობდნენ იმაზე, რომ მათ იციან, რომ არ არსებობს ნდობა საარჩევნო თუ სასამართლო ინსტიტუტებისადმი. კურტ ვოლკერი იმაზე საუბრისას, თუ რატომ ფოკუსირდება შეერთებული შტატები სტაბილურობის მნიშვნელობაზე, ამბობს, რომ საქართველოს განვითარების ამ ეტაპზე მისთვის საჭიროა, რომ ცვლილებები ინსტიტუტის, როგორიცაა პარლამენტი, შიგნით მოხდეს და არა მის გარეთ. საქართველოს დემოკრატიულ განვითარებას ედგა დრო, როცა ვარდების რევოლუცია საჭირო ნაბიჯი გახდა იმისთვის, რომ საბჭოთა მემკვიდრეობა და საბჭოთა აზროვნება დასრულებულიყო. Და ეს ვფიქრობ, დიდწილად მოხდა კიდეც. Ახლა საჭიროა საქართველოს დემოკრატია ლეგიტიმური ინსტიტუტების მეშვეობით მართო და ინსტიტუტებმა იმუშაონ. რა თქმა უნდა, საქართველოში ისე როგორც ყველა დემოკრატიაში, მათ შორის შეერთებულ შტატებში, არსებობს განხეთქილებები და დებატები ამ საკითხებზე. მაგრამ ახლა ის დროა, როცა ინვესტირება ინსტიტუტებში და მათი მუშაობის უზრუნველყოფაში უნდა მოხდეს. Და ეს არ ეხება მარტო პარლამენტს. Თუმცა პარლამენტი ამის დიდი ნაწილია, არამედ ასევე სასამართლოს და სამოქალაქო საზოგადოებასთან დიალოგს. Თუმცა კურტ ვოლკერი აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, თუ რა პოზიცია აქვს შეერთებული შტატების ადმინისტრაციას, ან ექნება მომავალ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციას, ისაც საკითხებზე, როგორიცაა ხელახალი არჩევნები თუ ბოიკოტი, გამოსავალი თავად ქართულმა პოლიტიკურმა პარტიებმა უნდა იპოვონ. So the first thing I would say in response to that is that პირველი პრობლემას, რომელიც საქართველოს წინაშეა, იქნება არჩევნებთან დაკავშირებული უთანხმოებები, თუ მეორე ტური თავად ქართველები უნდა გაუმკლავდნენ. ამას სხვა გარედან, იქნება ეს ტრამპის ადმინისტრაცია თუ ბაიდენის, უცებ ჯადოსნურად ვერ გადაწყვეტს. ეს ქართველებმა უნდა მოაგვარონ. მეორე საკითხი ისაა, რომ ტრამპის ადმინისტრაცია საქართველოსთვის საკმაოდ კარგი იყო, როცა უყურებ ჩართულობას, სამხედრო წვრთნებს და წარმომადგენლობას, ნატოში გაწევრიანების მისწრაფების მხარდაჭერას და ტრამპის ადმინისტრაციამ წამოჭრა იდეა, რომ საქართველოში განვითარების ფინანსური კორპორაციის ოფისი გაიხსნას. ეს ყველაფერი პოზიტიურია. მოველი, რომ ბაიდენის მომავალი ადმინისტრაცია ამას გააგრძელებს. არ ფიქრობ, რომ საქართველოსადმი ამერიკის მხარდაჭერა შემცირდება ახალი ადმინისტრაციის პირობებში. თუმცა კიდევ ერთხელ, ვერც ახლა, ვერც მერე, ახალი ადმინისტრაცია ამ პრობლემებს ჯადოსნურად ვერ გადაჭრის. So these are all, I think, positive things. Სწორედ ასე აფასებენ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტს თბილისში, ამერიკის დედაქალაქში. ისინი მხარეებს, საქართველოს ხელისუფლებას და ოპოზიციას მოუწოდებენ იპოვონ გამოსავალი შექმნილი პოლიტიკური კრიზისიდან. ანიჩ ხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.